ფოტოგრაფიას ერთი კარგი თვისება აქვს, მომენტებს გაჭერილით. ასეთი მომენტები ყველაზე ხშირად მოგზაურობის დროს ჩნდება ხოლმე და ჩვენთან ერთად ქმნის მოგონებებს. ერთ მშვენიერ დღეს გადავწყვიტე ახალი მომენტების შემეგროვებინა და ღვინის გზას რაჭისკენ გავყევი. მინდოდა ის მომენტები დამეჭირა, რომელსაც ღვინო ქმნის. ღვინით ხელში მარტივია მიუახლოვდე. სხვა ადამიანების სივრცეში რაღაც საინტერესო აღმოაჩინო. თავი ახლობლად იგრძნო. ღვინო შეუძლია ბუნებრივად შექმნას კომპოზიცია, რომლის რეალობად ქცევაზე მხოლოდ ოცნებობდი. შეგამჩნევინოს ადგილი, რომელსაც შენით ვერ დააფასებ. ღვინო შეუძლია გაჩვენოს რა არის მეგობრობა, სხვისთვის სასიამოვნო მომენტების შექმნა. ახალი კითხვები დაგასმევინოს და პასუხების მიგებინოს. დაქსვას და სხვა თვალით შეგახედოს ბევრჯერ ნანახ მზის ჩასვლას. აგიყოლიოს, გაგათამამოს, შეგაყვაროს. ღვინო შეუძლია მშვენიერი მომენტი განგაცხადოს. მეკია მომენტების შემჩნევა და გაზიარება ყველაზე მეტად მოგვიყვარს.